შენს მეგობარი ჯიუტი ხარ. კარგი არა? შეწყვიტე. არ მაიძულოთ კივილი მოგაყენო. იამურ, გემუდარები რამე მითხარი. იამურ. იამურ. კორჰანია? კორჰანია? დიახ, კორჰანია. კორჰანი. გემუდარები, გთხოვ იამურ ზიანი არ მიაყენო. დამნაშავე არაფერშია. ხედავ შენ მოქმედებამ სადამდე მიგიყვანა არა? ორივე ნახავთ შენს უფროსთან ერთად ხაფანგის მოწყობა რას ნიშნავს? გეფიცები, ხაფანგი არ დამიგია, არც კი ვიცოდი რომ მოვიდოდა. გაჩუმდი, შენი ტყუილებით ყელამდე ვარ. მისმინე ნევა. პირდები. ყოველი დღე როცა ჩემს სულს არ მივიღებ, შენს რომელიმე ნაცნობს ტკივილს მივაყენებ. იამურ. იამურ, კარგად ხარ? ნევა. იამურ, რამე დაგიშავეს? კარგად ვარ, მაგრამ ძალიან ცუდი ხალხია. მაბადია, იამურ, მაბადია. არაფერი გჭირს არა? ხომ არაფერი დაგიშავეს? კარგად ვარ. მაგრამ სალონი დაანგრიეს. ახლავე მოვალ, ახლავე, კარები ჩაკეტე, კარგი? კარგი. ჰაიალ. ჰაიალ. ნუ გეშინია, შვილო, ნუ გეშინია. ნუ გეშინია, არაფერია, კარგი? და იამურს არაფერი დამართნია. ნუ გეშინია. მოდი წავიდეთ, წამოდი. მართლა მარტივად გამოძვერი ძმაო. რატომ წახვედი მარტო? რატომ არ გითხარი ამ პოლიციას, რატომ არ შეატყობინე? ბერგ, რესტორანი. არ მინდა რომ რესტორნის სახელი ასეთ ისტორიაში გაერიოს. თუ ცნობილი გახდება, ჩვენთვის ძალიან ცუდი იქნება. ბატონო ალფ, სასტრაფო საქმე გამიჩნდა. შეგიძლიათ რამდენიმე საათი ჰაიალს მივხედოთ. არა, დედა, მე წამოყვები. არა, ერთი წუთით წასვლას სადაპირებთ. და იამურს პრობლემები აქვს, ის ცუდი ხალხი მის სახლში მივიდა. ამიტომ დედას მარტო ვერ დავტოვებ. წავიდეთ, დედა. არა, ჰაიალ, არ წამოხვალ. მაბადია, შვილო, მაბადია. დაყვირება არ მინდოდა. გთხოვ, არ მაწყენინო, კარგი? მაშინვე დაბრუნდები. პირდები, გპირდები, შვილო, გპირდები. მადლობა, ბატონო ალფ. რა მადლობა? ნევა, სად მიდიხარ? ნევა, სად მიდიხარ? მისმინე. ნევა. ნევა. სად მიდიხარ? იმ ხალხს ფულს მისცე? იძულებული ვარ მივცე. არა, არ გამოვა, არ წახვალ, წამოდი. ბატონო ალფ, რატომ არ გესმით? იამურის სალონში მივიდნენ, ყველაფერი დაანგრიეს. არ მინდა რომ ჩემს გამო ვინმე დაზარალდეს. ნევა, სიცოცხლე საფრთხეში იგდებ. ვერ ხვდები? შეეშვი ამ საქმეს. მისმინეთ, ბატონო ალფ, ჩემი პრობლემაა. გთხოვთ, თავის შორს დაიჭირეთ. გთხოვთ. ამის თქმა გვიანი ხომ არაა? უკვე ისედაც ყელამდე ჩავეფლე. არ მithქვამს რომ წამომყოლოდით. რომ არ მოსულიყავით, ფულს მივცემდი და შულს წამოვიყვანდი. პრობლემა ამ დონემდე არ მივიდოდა. ალბათ დამცინი. მართლა გჯეროდა რომ იქიდან ცოცხალი გამოხვიდოდი? ნევა. ამ ადამიანის პრობლემა ფულში არაა. ფული რომც მისცე, მისი დაშინებები არ დასრულდება. ხვალ კიდევ მოითხოვს ზეგაც. ამიტომ შეეშვი გეუბნები ამ საქმეს მოვაგვარებ. ალბათ არ გესმის. რატომ მეხმარებით? რადგან დედა ჩემი სიცოცხლე შენზეა დამოკიდებული.
ამის დავიწყება შეუძლებელია. დარწმუნებული იყავით. კარგი. ახლა შვილთან დაბრუნების დროა. ვერ დაბრუნდები, სანამ არ გავიგებ იამური როგორა. კარგი. მარტო არავის დავტოვებთ. დაცვიდან რამდენიმე ადამიანს წავიყვან და შენს მეგობართან წავალთ. მის უსაფრთხოებას უზრუნველყოფ, მაგრამ ალფი მართლაც ამბობს. კარგი. უბრალოდ მეგობრის ადგილმდებარეობა გამომიგზავნე. მადლობა ბატონო ბერგ. ჰაილს მარტო არ დატოვებ. ამ გოგოს მხოლოდ დედას გამოეხმარები? რას ამბობ? დაუცვალ დედაშვილს იმ ყაჩაღს ხომ არ დაუტოვებ? ჩემს ადგილას ნებისმიერი ამას გააკეთებდა. კარგი. მე ვიცი, მაგრამ მან არა, გაითვალისწინე. ეს სახლია. აქ ცხოვრობ? დიახ. ეს ადგილი დედასგან დამრჩა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ მომიყვანეთ ბატონო ემირ. არაფერს. ხოლ კომპანიაში შევხვდებით. შევხვდებით. ღამემშვიდობისა. ღამემშვიდობის. ცოტა დარჩა. ძალიან ცოტა დარჩა. მეზობლებმა გაიგეს და პოლიცია გამოიძახეს. ის რომ სალონი დანგრეულია და ყველა თარო ჩამონგრეული, უბრალო საქმე არაა. მისმინეთ, თუ ვინმეა, ვისაც თქვენთან პირადი ანგარიში აქვს, თუ ვინმე გაშინებთ, გითხარით. თუ არ გეტყვით, ვერ დაგეხმარებით. არა, არავინა. კარგი, მაშინ ჩვენებას ხელი მოაწერეთ. თუ რამეს იეჭვებთ, განყოფილებაში დარეკეთ. კარგი, დიდი მადლობა. არაფრის. ღამემშვიდობის. ღამემშვიდობისა. მადლობა.
დამელოდით. თუ ჩემს სალონში კიდევ ერთხელ შემოხვალთ, პირობას გაძლევთ, გაგანადგურებთ. ნევას მეგობარი ვარ, რესტორნიდან. რატომ ცემ? ძალიან დიდი ბოდიში. დიდი ბოდიში, ნევამ მითხრა. დიახ, მე მოდით, ყინულს დაგადებთ. კარგი იქნებოდა. კარგი. აქეთ? დიახ, გთხოვთ. საინტერესოა. სისხლი წამოვიდა? მაბადიეთ, გავალ. რა თქმა უნდა. გთხოვთ, აი აქ. ნევა მითხრა, რომ მოხვიდოდით, მაგრამ ეს ხალხი პოლიცია საერთოდ დავიბენი. არა უშავს, ისედაც ტვინის გარეშე დავრჩები. ამიტომ დიდი პრობლემა არა. მართლა, ბერკი, იამური. ძალიან სასიამოვნო. სასიამოვნოა. სისხლი არ არის. არა, არა. კარგი, პრობლემა არ არის. ბატონო ალფ, კარგად ხართ? რას აკეთებთ? უნდა დაისვენოთ. კარგად ვარ, კარგად. მომწყურდა. წყალი, რა თქმა უნდა. მართლა, მამან მიშველა, დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ ბოდიშს გიხდით. არა, რა მოხდა? როგორც ამბობენ, ველური შემთხვევა. ხო, მართლა, ნევა და ჰაიალი კარგად არიან. ნევამ ტელეფონში მითხრა, რომ კარგადაა, მაგრამ ბატონი ალფი დაიჭრა, ვერ გავიგე. არა, ყველანი კარგად არიან. ყველა კარგადაა, პრობლემა არ არის. როცა შემოვედი, პოლიცია დავინახე. რამე მოუყევი? არა, არაფერი მithქვამს. მეზობლებმა გამოიძახეს, ხმა გაიგეს. უთხარი, რომ ქურდები იყვნენ და სულ ეს არის. კარგი იქნება თუ დღეს აქ არ დარჩები. მოვედი, რომ რესტორანში წაგიყვანო. არა, ვერ წამოვალ. სალონი დილამდე უნდა მივალაგო. ყველაფერს ასე ვერ მივატოვებ. მეგობრები შემოსასვლელთან დაგელოდებიან, მაგრამ მარტო დარჩენას შეძლებ? პრობლემა არა. მაინც დილამდე ვერ დავიძინებ. მარტო რომ დაგტო, ვერც მე მოვისვენებ. გინდა კომპანიონობას გაგიწევ. სიმართლე გითხრათ. დიახ. თუ არ შეგაწუხებთ. არა ძვირფასო. თუ დამპირდები რომ თავში აღარ ჩამარტყავ და ყავას მომიმზადებ, გავსწორდებით. კარგი. როგორი ყავა გინდათ? რძით? თურქული ყავა შაქრის და რძის გარეშე. კარგი. კარგად ხართ? კარგად ვარ. ჰაიალმა დაიძინა? დაიძინა. მაგრამ ძალიან შეეშინდა. ძლივს დავაწყნარი. ჰაიალი, ძლიერი ჰაიალი. მართლა ძალიან ძლიერი გოგო. იმის მიუხედავად, რაც გადაიტანა, ბედნიერება არ დაუკარგავს. ყველას არ შეუძლია ეს. ასეა ბატონო ალფ. თქვენი მადლობელი ვარ. სახლის კარი გაგვიხსენით, მაგრამ ძალიან ნერვიულობ. დაჭრილი ხართ. ნევა, საბოლოოდ მომიყვები? ეს ხალხი ვინა? თქვენგან რა უნდათ? ასეთ თვალებში როგორ აღმოჩნდი? ჩემი არა. ჩემი ქმრის ვალი იყო.
ასეთ ისტორიას საერთოდ არ ველოდი. ნევამ ძალიან მძიმე რაღაცები გადაიტანა. მის ადგილას სხვა რომ ყოფილიყო. არც კი ვიცი, გაუსწორდებოდა თუ არა. მის ხვარს იცნობდი? ვამჯობინებდი არ მცოდნოდა. როგორც ჩანს, სუდი ადამიანი იყო. ეგოისტი იყო. საკუთარი თავის გარდა არავისზე ფიქრობდა. ცოლი გყავს, შვილი გყავს. არავინ აინტერესებდა. ეჭვიანი იყო. ნევას ნაბიჯი სადაც არ უნდა გადაედგა, ხელს უშლიდა. სედათი რომ არა, ნევა ახლა შეიძლება ძალიან ცნობილი შეფი ყოფილიყო. ნევა ცოლად რატომ გაყვა? ძალიან შეყვარებული იყო? ფიქრობ სიყვარულს არ ეძებდა, არამედ მყუდროს ავანეს. ნევას ოჯახი მაშინ გარდაიცვალა, როცა ძალიან პატარა იყო. ნევა ბებიამ გაზარდა. როცა გარდაიცვალა, საცოდავი გოგო სრულიად მარტო დარჩა. ძალიან რთულია. მარტო ბრძოლა მართლა ძალიან რთულია. ასეა. ადამიანი თანამგზავრს ეძებს. იმას ეძებს, ვისგანაც გვერდში დგომას მიიღებს. უნდა, როცა რამე მოხდება, ვინმემ ამის შესახებ გაიგოს. კარგი. ნევამ თავშესაფარი პირველივე შემხვედრთან იპოვა. დაშორებაზე არასდროს ფიქრობდა? ფიქრობდა, რა თქმა უნდა. როგორ არ ფიქრობდა. მაგრამ ჰაიალი ძალიან პატარა იყო. შვილი შეეცოდა. ძალიან დავიღალე. ვცდილობდი ყოველთვის ძლიერი ყოფილიყავი. ვცდილობდი ცხოვრება გამეგრძელებინა, თითქოს არაფერი მომხდარა. მართლა, ზოგჯერ ადამიანს უნდა უბრალოდ ბაღში იჯდეს და ჩიტებსა და ხეებს უყუროს. არაფერი აკეთოს. არ გაინძრეს. ჩემი ცხოვრება ძალების მოგრებაში გავიდა. ვალდებული არ იყავი, ძლიერი ყოფილიყავი. ვალდებული ვიყავი. რადგან მშვილი მყავს, რომელიც ყოველ წამს თვალებში მიყურებს. თუ სუსტს დამინახავს, ძალას ვერ იპოვის. ფესვებს ვერ გაიდგამს. ვერ გაყვავილდება. უფლება არ მაქვს ჩემი შვილის ფესვები ამოვთხარო და გადავაგდო. ნეტო ყველა დედა შენაირი იყოს. ყველა დედა ასეთია. ჩემი შვილი რომ არა შეიძლება, უფრო გაბედული ყოფილიყავი. არ ვიდარდებდი, რა დამემართებოდა. მაგრამ ჰაილს რამე რომ დაემართოს, ვერ ვიცოცხლებ. თავი ამიტომ დავხარე. ვალის გადახდას დავთანხმდი. ბატონო ალფ, კარგად ხართ? ბატონო ალფ, იწვით. მოდით ცოტა დაისვენეთ. ფრთხილად. დაძეკით. მაბადიეთ. ახლავე მოვალ. თავს თოლზე ვგიჟდები. აქ რას აკეთებ? აქ რატომ ზიხარ? რა მოხდა? გასაღები არ მაქვს. სკოლიდან უნდა წამოგეყვანე.
მართალი ხარ. სკოლიდან უნდა წამომეყვანე, მართალი ხარ. როგორი დედა ვარ? მოიცადე, დავირწყავ. მაპატიე? გთხოვ, მაპატიე. გთხოვ. იწვი. დედა, ძალიან ცივა. ადექი, მიდი, სახლში შევიდეთ, მიდი ადექი. თოვლი ნახე? შეხედე რა ლამაზია. წამოდი, გარები გავაღოთ, სახლში შევიდეთ. ჩანთიდან ამოვიღებ. არასოდეს გამომდიოდა. შეხედე როგორ თოვს. დავიხადოთ. რა რთულია, მოიცადე ძვირფასო. მოდი. აი ასე. იწვი. ახლა დედა ალფს ქემრიელ წვნიანს მოუმზადებს. დედა, არ წახვიდე. არ საწავალ, წვნიანს მოვამზადებ. დაწექი. არ წახვიდე. ხოჩახ ძვირფასო. ახლავე მოვალ. არ წახვიდე, გთხოვ. კარგი, არსად მივდივარ, წვნიანს მოვამზადებ. დედა, არ წახვიდე. არ წახვიდე. არ წახვიდე. არა. არ წავალ. აქ ვარ ბატონო ალფ. თქვენს გვერდით ვარ. დედა, გამიშვით. დედასთან წავალ. სად ხარ? გამიშვით, დედასთან წავალ. დედა, აქ ვარ ძვირფასო. აქ ვარ შვილო. ყველაფერი დასრულდა. Sen bir güzel meleksin. Her gönülde çiçeksin. Sen bir güzel meleksin. Her gönülde dileksin. Sen ne şirin bebeksin. Uyu göz bebeğim. Uyu göz bebeğim. Canım çok teşekkür ederim. ძვირფასო, დიდი მადლობა. Ha geliyor bizimki. ჩვენი მოდის. დილამშვიდობის მამა. დილამშვიდობის ქალბატონო თურქი. დილამშვიდობისა ძვირფასო. გემრიელად მიერთვით. გუშინ საღამოსად იყავი. საკმაოდ გვიან დავწექი. არ იყავი. ვინ იცის, ნათურაასაც ჩააქრო.
კომპანიაში ვიყავი მამა. ეჯე და მე გვიანობამდე ვმუშაობდით ამერიკელებთან შენახმების გამო. არ ვიცნობ, ეს ეჯე ვინ არის? გეუბნებოდი ინტერნეტ გაყიდვების ახალი სპეციალისტია, რომელიც კომპანიაში ავიყვანეთ. ჭკვიანი ქალია, მრავალი წელი ამერიკაში ცხოვრობდა. ინტერნეტ სამყაროში ერკვევა. ეჯესთან ერთად ეს საქმე სხვა მასშტაბებზე წავადედა. მშვენიერი idეები გვაქვს. ძალიან დამაინტერესა ეს ეჯე ვინაა? როგორ მე გაიცნობ? გემრიელად მიირთვით. გავიქეცი. მოიცადე, ნორმალურად არაფერი გიჭამია. საკმარისია. კომპანიაში ბევრი საქმეა. ხვალ მოდიან ხომ იცი? ეჯე და მე შეთანხმებას გადავხედავთ. მიდით გემრიელად მიირთვით, კარგად. უცბად საქმის სიყვარული საიდან გაჩნდა. ხომ ხედავ, მთელი ცხოვრება გეუბნებოდი ძვირფასო. როცა მცირე შესაძლებლობას მისცემ, გულით მუშაობს. რა თქმა უნდა. სიმართლე გითხრა, კმაყოფილი ვარ და ორივე შვილმა იმუშაოს. მე ცხოვრებით დავტკბები. ქალბატონო თურქენ. მარტო ყავა მაინც დავლიოთ. შვილო. იქნებ ყავა კომპანიაში დავლიოთ. რა სიტყვი? საიდან მოიტანე? არ ვიცი. უკვე დიდი ხანია კომპანიაში არ ყოფილ ვარ. უამრავი დოკუმენტი დაგროვდა, რომელსაც ხელი უნდა მოვაწერო. ამავდროულად ამ საქმესაც გავაკეთებ. რა თქმა უნდა. ამბობ რომ ქალბატონ სეილანის გუშინდელ ვიზიტთან საქმე არ გაქვს? ხომ არ გვინდა რომ თანამშრომლებს არასწორი აზრი გაუჩნდეთ არა? განსაკუთრებით როცა ყველა მზერა ჩვენზეა მომართული, ჩემო ცხოვრება. კარგი. გძინავს? უკვე შუა დღეა. შუა დღე. საუზმე მზადა. ვერ დაგელოდე და ვისაუზმე. ძალიან გტკივა? ოდნავ. ზედა შენი სადაა? წავიდა. წავიდა? სად წავიდა? ნუ მიყვირი. ისედაც არ მიყვარხარ, ყოველთვის მიყვირი. კარგი. მაპატიე, ჰაიელ. დედა სადაა? ბოდიში რომ წმომიხადო არ დაგელაპარაკები. დედა ძალიან გავხარ. ვიცი რა, ძალიან ჯიუტი ხარ. რა თქმა უნდა, დედას შვილი ვარ. უნდა ივარაუდო რომ გავარ. ახლა მომისმინე ჰაიელ. მისმინე? გეკითხები რადგან დედა შენზე ვნერვიულობ. მისი ტელეფონის ნომერი იცი? რა თქმა უნდა ვიცი, მაინც ულაზებირად მესწავლა. თუ რამე დამემართება, ბიძია პოლიციელებს რომ უთხრა. კარგი, თუ ახლა დედას ნომერს მეტყვი, ან აკრიფა, დედასთან წაგიყვან. მართლა? მართლა. ნელა, ერთხელ მაინც მომისმინე, ერთხელ მაინც. რატომ უნდა მოგისმინოს? მისთვის არავინ ხარ. მომემზადებით და წავალ, კარგი? მიამურ. ნევა მეგობარო. ჩემო ძვირფასო. კარგად ხარ? კარგად ვარ შენ?
სალონი გაანადგურეს. ჩემი ბრალია. ბოდიშს გიხდი იამურ. ნუ სულელობ, სალონი დაივიწყე. როგორ ხართ? ჰაიალი როგორა? კარგად ვართ, არ ინერვიულო. ჰაიალი ბატონი ალფის სახლშია. უბრალოდ რესტორანში. ის რა შუაშია. სანამ ქორღანი არ მოგცილდება, არ მინდა გამოვიყვანო. ახლა ყველაზე უსაფრთხო ადგილი რესტორანია. კარგად მოიქეცი, კარგად. დაცვადილამდე დაწესებულებასთან იცდიდა. მადლობა ბატონ ბერგს. დილი ძლივს გაუშვი, რომ რაიონის მოსახლეობას არ ეჭორავა. ღმერთმა დაგიცვათ ნევა, მაგრამ ვერ მივხვდი ბატონი ალფი როგორ გაერია. ეს განსაკუთრებული არაფერია. ოდნავ არეულია. ჰაიალის გადასარჩენად ფული ვესესხე. ასე გაიგო. მოდი, მივალაგოთ, სანამ საღამო დადგა, კარგი? კარგი, მეგობარო. რატომ ადექი რა მოხდა? არ უნდა დაისვენო? ნევა არა, როგორ არა? წავიდა, სანამ ეს გოგო პრობლემებში შეხვდება, უნდა ვიპოვო. მის ახლო მეგობარს აერქვა იამური. იამური, ხო. მისი ადგილმდებარეობა გვაქვს? შეგიძლია მიმიყვანო? არ ინერვიულოთ, მე წაგიყვანთ, ვიცი იამური სალონისადა. მართლა? ასე არ გამოვა, მე თქვენთან ერთად წამოვალ. არა, აქ დარჩი ძმაო. რესტორანში ერთ-ერთი ჩვენგანი მაინც დარჩეს. უცნობია ეს ხალხი რა სიზამს. მართალია, კარგი, მართლა. შენი მანქანა შევაკეთე, ლოკაციას სახვევე ჩაგიგდე. კარგი, მადლობა ბერ. დაცვა შეამცირე, სანამ მომსახურებას დაიწყეთ, კარგი? ზედმეტ ყურადღებას ვიქცევთ. კარგი, მივხვდები, არ ინერვიული. წამოდი ჰაიალ, წავედით. დედა არწივო, შენი ხმა მომენატრა. ალბათ შეგიძლია ევარაუდო, რას გავაკეთებ? რას დაგპირდი? გითხარი რომ ვინც გიყვარს, სათითაოდ ტკივილს მივაყენებ. ყოველ დღე, სანამ ფულს არ მომიტან, არა? ხომ იცი პირობას შევასრულებ. დღეს შენი საყვარელი უფროსის ჯერია. თუ ნახევარი საათის განმავლობაში ფულს არ მომიტან, შენი უფროსის მაგარ დაწესებულებას მიწასთან გავასწორებ. კარგი, ღმერთი სასჯელო, კარგი, ფულს მოგიტან, მითხარი სად მოვიტანო? კარგი, მოვდივარ. უფროსო, მოკვდი. მოვატიეს ბატონო ქორხან. ვედად. ბატონო ქორხან. ასეთებს სპეციალურად არჩევთ? მართალი ხართ ბატონო ქორხან. მწყობში მოვიყარ, არ ინერვიულობ. შენ ვინ მოგხედავს მერთო ჩემო? მიდით მოემზადეთ, მივდივართ, მანქანა მოამზადე. ქალბატონი ნევა ბოლოს და ბოლოს ფულს მოგვიტანს, მაგრამ ფხიზლად იყავით, შეიძლება პოლიციაში იჩივლოს. მასთან ყოფტიპს საერთოდ არ ვენდობი. გავარკვი ეგ ტიპი ვინაა. თუ გაიგი, რატომ არ მეუნები, ვინ არის? ქარაჰუნების შვილი. როგორ? იმ ქარაჰუნების კომპანია, რომელთანაც ხვალ ხელშეკრულებას ვაფორმებ, დიახ. ჭეშმარიტად. ფიცალ, ვიცოდი. ეს ნევა ასეთი უბრალო არაა. შეხედა, მდიდარი იპოვა, თვალი მემკვიდრეს დაადგა. ახლა ყველაფერი შეიძლება. ყველაფერი ზუსტად უნდა დავგეგმოთ და ახლიდან გადავხედოთ. მანქანა მოვიდა, შეგვიძლია წავიდეთ.
სად მიდიხარ? კარგად ხარ? იმ ტიპისთვის ფულის გადასახდელად მივდივარ. ამ პრობლემას მოვაგვარებ, არა, არ საწახვალ. ამ ყაჭაღებთან მარტო არ დაგტოვებ. ახლა ბატონ ბერგს დავურეკავ. არ გაბედო. არ გაბედო იამურ. კიდევ რა უნდა დაგვემართოს? ბატონი ალფი დაჭრილია. შენი სალონი დანგრეული. ჩემი პრობლემაა. უნდა მოვაგვარო. არა ნევა, არა ვერ წახვალ. გითხარი, არ შეიძლება. მისი ერთადერთი პრობლემა ფულია. ვერ დაუშვებ რომ ჩემს გამო ვინმე დაშავდეს. ნევა. არ წახვიდე.